გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ანა მარია. მოკლედ დღეს მინდა გაგვითარებდო ჩემი სახატავი, ოღონდ გუაშებით სადაც ვხატავ. მოკლედ. ხო მივხვდით. მოვდგები მეგობრებო, აი ასეთი სახატავი მაქვს მოკლედ, თქვენ რომ ეცოდეთ. ეს იქნება პირველი ფართი ჩემო კარგო მეგობრებო და მეორე ფართს დავდებ აუცილებლად, არ ვიცი როდის, მაგრამ ნახოთ. პირველი არის ეს ჩემი ნახატი და ეს დავხატე 2024 წელს. არ ვქინი. აი ეს საშობაო სახლი დავხატე და ძალიან მომწონს დღემდე, ძალიან მომწონს. შემდეგი აი ეს უკვე მადამეხატა მეგობრებო და არა უშავს. მაინც ვნახოთ მე. მაინც ვნახოთ აი ესე დავხატე, ეს კარები დავხატე, ანუ თვითონ ეს კარები, ანუ საშობაო კარები დავხატე, ესეც ესე გავს. ესე 2024 2025 წელს დავხატე, რა თქმა უნდა, ახალ წელს. და ეს არის კიდევ დავხატე, ეს არის ჩემ ბესტის, ეს არის ჩემ ბესტისთან ერთად გაკეთებული. ესეც 2025-ში გაკეთებული მაქვს, აი ასეთი მეგობრებო. შემდეგ ეს მე და ჩემმა ბესტიმ გავაკეთეთ და დღემდე ძალიან მომწონს. შემდეგი ეს ჩემი გაკეთებულია ზამთარი, მოკლედ ეხლა სწრაფად ვიზამ. ეს არის ყვავილი, ჩემი დახატული ყვავილი ბჭიკაში. ეს გოგონა დავხატე. ეს ჩემი იმით შევქმენი, ჩემი ტვინით შევქმენი, ტვინიყოსი ვარ. ეს ალფაბა და გლინდაა, თქვენ ნუ შეიძლება თქვენ იცოდეთ ეს პერსონაჟები, ანუ გმირები და აქ დავხატე ტირექსი, დინოზავრი. შემდეგ დავხატე მთვარე და კომეტები, აქ დავხატე ვაფშე კოსმოსი, რატომ მომაკეთდა არ ვიცი. შემდეგი დავხატე აი ეს, სიგრძეზე დავხატე. ეს 2025-ში დავხატე, ძალიან მომწონს. შემდეგი დედის დღეს დავხატე ეს სამარს. შემდეგ ეს ბილო ჩემს ბესტის სახლში დავხატე. ეს დავხატე მეგობრებო, მე მარტო და ამაზე ვმუშაობ ძალიან დიდი ხანი, მომეწონა. აქ ეხლა იმას ვატანი, მაგრამ არ მაქვს ბოლომდე გაფერადებული. მეგობრებო, მაპატიეთ. შემდეგი, უი, აქ არაფერი მაქვს. ოი, ხო მართლა. აი მე ეს ამის გაგრძელება მინდოდა. აქ მდინარე უნდა გავაკეთო, ვაფშე აქ მთვარე და ხო ხვდებით. შემდეგი არის აი ეს კატები დავხატე, ეს ჩემმა ბესტიმ დახატა და ეს დასამთავრებელი აქ ჩემ ბესტის, რადგან ნახატები უნდა გავყიდოთ და მოკლედ ეს არის ჩემი ნახატი. ეხლა ნახვამდის მეგობრებო, აი ეს არის პირველი ფართი. ბაი.